აფხაზეთის ომის დროს ბაბუშერას აეროპორტში თვითმფრინავის აფეთქებისას დაღუპული ქართველი მებრძოლები დიღმის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. ბაბუშერას ძმათა სასაფლაოზე სამარხის გახსნის შემდეგ აფხაზეთის ომის დროს დაღუპული 10 მებრძოლის ნეშტის იდენტიფიცირება ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში მოხდა. ჩვენთვისაც სამხედრო მოსამსახურეებისთვის რა თქმა უნდა ორმაგად მნიშვნელოვანი ეს, განსაკუთრებით კიდევ იმ სამხედრო მოსამსახურეებისთვის, ვინც იბრძოდა და მონაწილეობას ღებულობდა აფხაზეთის კონფლიქტში. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ ბიჭებმა, ჩვენმა მეგობრებმა ყველაზე ფასეულს შესწირეს თავი. ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ გადმოსვენება მოხდა და ჩვენ ოჯახებს დაგვიბრუნდა 23 წლის განმავლობაში ველოდით აი ამ დღეს. და როგორც იყო მთავრობის დახმარებით, ბატონის უბარის და წითელი ჯვრის, ძალიან დიდი მადლობელი ვართ. 22 წლის შემდეგ ჩვენთვის ეს არის დაკარგული ახლობების პოვნა და ამ ყველაფერს ველოდებოდით 22 წელიდან. ერთგვარი სიხარულის დღეც არის ის, რომ ვიპოვეთ ჩვენი ახლობლები და ტრაგედიაც არის, რომ ეს ყველაფერი მოხდა. დაკრძალვამდე სამების საკათედრო ტაძარში დაღუპული ქართველი მებრძოლების სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართა. სამოქალაქო პანაშვიდზე იმყოფებოდნენ საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი, თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი, დემილთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი, საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც. უახლოეს მომავალში მოხდება ბაბუშერას ძმათა სასაფლაოდან გადმოსვენებული კიდევ 12 ნეშტის იდენტიფიცირება დემილთა და განსახლების სამინისტროსა და აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლებს შორის მიმდინარე მოლაპარაკების შედეგად 2016 წელს კიდევ ორი სამარხი გაიხსნება და 150-დან 300-მდე ნეშტის გადმოსვენება მოხდება. ამ ახალგაზრდებმა, ვისაც ჩვენ დღეს 10 წლეულების მერე კიდე ერთხელ მივაგებთ პატივს, თავი დადეს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის. ჩვენი ვალია, რომ ავაშენოთ ისეთი ქვეყანა, რომელზეც ისინი ოცნებობდნენ და რომელზეც ისინი შეეწინა. ძალიან სამწუხარო დღეა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავდროულად მნიშვნელოვანი არის ის საქმე, რომელიც დაიწყო ჩვენმა ხელისუფლებამ. ეს უკვე იცით თქო, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, კიდევ მოხდება გადმოსვენება. ეს არის ყველაზე ბევრი, რაც შეუძლია დღეს სახელმწიფოს გაუკეთოს ამ ოჯახებს, რომ საკუთარი შვილები, საკუთარი ოჯახის წევრები დაუბრუნოთ ის ადგილი, მაინც არსებობდეს, სადაც ადამიანი მივა და პატივს მიაგებს, საკუთარ ემოციას გამოხატავს. ამიტომ ჩემი აზრით მთელი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი დღე არის და ასეთ გმირებზე დგას ზოგადად სახელმწიფო, ასეთ გმირებს დაფასება ჭირდება. მინდა ჩამოუთვალო მათი გმირის სახელი, რომლებსაც დღეს მივაბარებთ მიწას. ესენი არიან: ბარბაკაძე ავთანდილ, ჭელიძე გოჩა, დაჩიბერიძე ავთანდილი, გამგებელი ბადრი, გოცირიძე ლგუჯა, ყაყაჩოველი ზაქარია, ხაინდრავა ემზარი, ოქროაშვილი ზურაბი, სოლოღაშვილი ამბროსი, ჟორჟოლიანი დავითი. ბუნებრივია, ისინი დრემდეც მშობლიურ მიწაში განისვენებდნენ, უბრალოდ არავინ იცოდა მათი ადგილსამყოფელი და მათი ოჯახის წევრებს, მშობლებს, შვილებს, მეუღლებს არ შეეძლოთ მისულიყვნენ და პატივი ეგოთ მათი ფსონისთვის. ბედან ჩვენ გვეცოდნება იმ ბიან სად არიან ისინი დამარხულები. უახლოეს ხანებში ველოდებით 21 ინეშტის იდენტიფიცირებას, უკაცრავად 12 ინეშტის იდენტიფიცირებას, შემდეგ 20-მდე ინეშტი კიდევ და წელს სავარაუდოდ უნდა გაიხსნას კიდევ რამდენიმე სამარხი, საიდანაც სადღაც 150-დან 300-მდე ნეშტის გადმოსვენება უნდა მოხერხდეს.